ნახე ხო განცხადება 500 ლარი გვაქვს ჯამში გადასახდელი. 250 ლარი გამოდის თითელზე, პლუს კომუნალურები, ნუ 300 ლარამდე ჯამში რა. ხო, მე ამიცი რაც ქიშთან ერთად ცხოვრობ, ტიტულით არის სახლი. აა, მეზობლები ისეთი სახით მიყურებენ, რომ მგონია რა რაღაცა დავაშალა. ხო, ის მაგათ ყოველს ფუზები გვანია. And a feeling inside like morning grows when I fall in love you want to go all my life I will miss this moment არაფერი მოგიკითხე ხო შეიძლება რომ მოგიკითხო აი დაჩები ერთი წამი აი გასოკეთ გასოკეთე Дякую.